ლევიტის ვლოგი, რა თქმა უნდა, ეხლა ხო არ ვღალატებ, ვაშლი ვიტამინი არ გინდა, არ გინდა და ნუ გინდა, მე მინდა. მოკლედ მივდივართ სათამაშოდ. ოღონდ ვის ეთამაშებით არ ვიცით. დღევანდელი თამაში დაგეგმა ბატონმა, აჰა, ჭამე. ჭამე, ნუ დარი. შველამ დაგეგმა და არ ვიცით ვის ეთამაშებით რა. ვა, ვა, რა გოგოები დამხვდნენ, ფორმებში ხარ? კი. ძალიან კაი, წავედით. გამარჯობა, გამარჯობა. GoPro-ზე. ვიკრიბებით და მივდივართ, ოღონდ ვის ვითამაშებთ, არ ვიცი. რა კაია? არც ვიცი. აჩინა იცი? ელა შენ დაგერხევა. რაზე? აი იმიტომ რომ აი ხა რო გავთიშავ ამას მერე გეტყვი რაზეც. რა გაცინებს? დაისჯები სამი გოლი უნდა გაიტანო, არ მაინტერესებს. შენ მიშვი და გავიტან. ბატონო? შენ მიშვის და გავიტან. შეგიშობ, დღეს შენ იწყებ. სტარტერშია? სტარტერშია. სტარტერი რას ნიშნავს? რა მათქმელინე? რა სტარტერი? პრინციპ შეიძლება სწორიც არის სტარტერი. ნა, შეკრებილან უკვე ნელ-ნელა ბიჭები. მარანელი ერთი, მარანელი ორი. ხარხელი შველა. ახ, ახ, ნახე ეს ტიფის ფორმები როგორ გამოიყურება. მე შევიდეთ ახლო დავნახოთ. ამას ორ ბარო ბიჭები, კაი ბიჭები, როგორ ხართ? ბარო. აბა, როგორ გრძნობ თავს ფორმებში? ყველა რა ვახარ? კარგად. კარგად. ბარო, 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 ბარო. შეხედები არ მახსოვს. აბა მე. აბა რა გაცხოვ? ცხვირზე რა გადაწყავებული ხარ? ეხლა უნდა ჩავუშვა. არ მაქვს. ბარო ვის ვითამაშებთ? ჩვენი არ ვარ. რა მნიშვნელობა აქვს შენ შერთო სხვა? აუ, კაი. ჩემდაც და ჩემ კაი, არა აქვს ეხა ამაზე საუბარს. მოკლედ ისა კაი, დაწნარდით ეხა. კაი. დაწნარდით, всё, მორჩა. ნუ ძიძგილაოთ ბავშვობი. მაგის გამო კიდე წუწნენ და მერე კიდე მე სხვა წუწნენ და თქვენ წუწუნეთ მეორე დღეს. კაი, ნუ რა წუწუნით. ვიწუწუნებთ, დგახარ ჩუმად რა. თქვენ გისმინოთ ეხლა? ჩუმად რა. ჩემ ვაფშე გაჩუმდი რა. ბიჭო, გაჩუმდი. ორი წამი მიდის. ესე იგი. კარგად აბა ბიჭები, წარმატება და მადლობა. რა, შეხმიანდით კიდე და დაგეგმოთ. მოკლედ ასე. კაი თამაში იყო. შველა 2+1. კარგები ხართ, კარგები ხართ. ისა, მოდი. ერთი გოლი ჩემ კარგი. კაი ბიჭი ხარ. კაი თამაში იყო. მე ლიჩნათა მაგრად ვისიამოვნე, რაც იყო დღეს მოწოდების სიმაღლეზე ხართ, გილოცავთ. დღეს ქამბექი ქონდათ ნამდვილად. მე ჩავდე ისა ვარ, რა ქვია? ყურს რო რაღაცა სილვერი. კაი, ნუ ჩამოყარეთ ყურები, რა იყო რა, დიდი ამბავი ერთი ქულით წააგეთ. საფეხბურთო, ანუ სპორტული იღბალიც არსებობს რა. ცოტა იღბალმა არ წამოიღო, თორე მაგარი თამაში იყო მთლიანობაში. აი გემრიელი. აა. შენ ეხლა ამ უბანზე იმას ქენი. თქვენი ავტოგოლის შესახებ რა სიტყვები? აუ, უდარი წავიდა რა, ნელი მინდოდა. ანუ ნელა გინდოდა გატანა? არა, ნელი მინდოდა გაბრიელი. გაბრიელს გამოცდა მოუწყო და იმან ვერ ჩააბარა. ხო, ვერ ჩააბარა. არა, არა, ვერ დავა. მადლობთ. მე რა მომისხნა? ე, ამან ნახე რა ჩატარცვა და ელე ნახე რა აქ ყოჩაღ ელე. ნახე რა მაგრად დაწვა ბიჭო, ეგრევე ცალ ფეხში ჩაიკეცა, მონგლები ხარ. კაი, წავიდა. 3 4. მე, ოთხი. წავიდა, ისე უბრალოდ გეჭიროს, კაცო, მაგ ხელს ნუ აწევ რა. გეჭიროს რა რაღაცნაირად აი ეს. მიჭიროს, კაი. 3 4. წავიდა. შემიფასე დღევანდელი თამაში, მისტერ გაბრიელ, თქვენი აზრი მაინტერესებს ფრიად. ძალიან კარგი იყო, მე მომეწონა ძალიან. უბრალოდ ერთი ავტოგოლი, აი მარტო ერთი რო არ გახსნოდა და ფრე დამთავრდებოდა, მაგრამ არა უშავს. ჩემთვის ძალიან კარგი იყო, სხვებისთვის არ ვიცი. მე ძალიან მომეწონა. ეხა მომისმინე ჯიგარო, შენ გინდა შველას არა, შველას არ არა, შველას არ ვაბრალებ, კაცო, არა. როგორ არა, ერთი ავტოგოლი რო არ ყოფილიყო და გამოვიდა რომ ერთი ჩემ ბრალიც იყო ეგრე. კაცო, ეგრე მეკარის ბრალი და ყველას ბრალია საერთოდ გოლი რო გადის კარში, მაგრამ ეს რა შურება, ე? ზუზი. ზუზი. რა ხმები გაქვს მან? მშვიდობა გაქვს? აა, შენა ხარ ბიჭო? შენაც გაყუნებ? რასაც გაყუნებ? რაღაც კაპატკოპის ხმები. ეს ნუ გადაბრალებთ ახლა შველას, ხო? ანუ იმას ვამბობდი, რომ მასე გამოდის, რომ ყველას ბრალია. კი. ანუ მთლიანობაში რა აკლდა გუნდს? აი დააქამბექეთ 2-1 ამოიღეთ უცბად ერთ წუთში. ერთ წუთში გავიდა 4 გოლი. ორ წუთში გავიდა 5 გოლი და მეორე ტაიმში გოლი არ გასულა. აი რატო ვერ შეინარჩუნეთ ეგ ანგარიში? რა მოხდა? მოგება შეგელოთ. მოვდუნდით. კი, მოგება შეგელოთ, აი ეგ თამაში იყო თქვენი მოსაგები. ისინი ხო, ისინი ძლიერები არიან. ერთი გოლი პლუს მინუს შენი ბრალიც არის, შენ თოხლე პოზიციურად სწორად უნდა მდგარიყავ. შენ რას იტყვი მაგაც? კაი თამაში იყო, კაი თამაში. ხო, ამ მთლიანობაში როგორ აფასებ ესე იგი? ძალიან კარგს. უბრალოდ მეორე ტაიმში ჩვენ დაცვამ და მთლიან გუნდმა საერთოდ მოუკლო რა. მოდუნდნენ. მოდუნდლობდნენ, ხო? კი, მოდუნდლდნენ. მოდუნდლობდნენ. კაი, მოკლედ მომავალ თამაშში რა გავითვალისწინო მე როგორც თავკაცმა? რო არ უნდა მოდუნდნენ, უთხარი რომ არ მოდუნდნენ, რომც იგებდნენ 10-0-ს. ხო, და საქმეც მეც ეგრე მომეჩვინა, რომ მოგება ცოტა სხვანაირად აღიქვეს და მოდუნდნენ. მოდუნდულები გავიდნენ სტადიონზე. გაუთამამდნენ. გაუთამამდნენ. ლაშე გაუთამამდა. კაი, რას ვაპირებთ ახლა? დავცხოთ, ა? მოვიდა, მოვიდა. გაუმარჯოს! როგორ ახართ? ზუზი? შიმშილი ხო არ გაწუხებთ? გეჩხე შეჭამ? რა რას ეკეთებ? არც არია ჯერ ხელპირსი მას. კაი, წავიდეთ გავცხოთ? წავედით. რა გუნდი ხარ? მე ვარ ბაიერნი. კაი, მე ვიქნები მაშინ ტღნაიერნი. ხო, კაი ხა, ეგ არაა გუნდი, მიდი. როგორ არ არის? PSG გუნდი არ არის? ეგ არაა გუნდი. კაი, ვისაც ემ იტყვის, ეს იტყვის, ვინ ვიყო? PSG, პარიზი, პარიზი. პარიზი აჰა, კაი, წავედით, პარიზი ვარ. პარიზი ხარ. ისა გერმანია რაღაცა. ბაიერნი ვარ. მოკლენცოდ მე ვარ ესე იგი საფრანგეთი. სად არის? შენ ხარ პარიზი. F F F F F. ჩამოვედით. ვა, ამას შეხი უყურებს ეს. და მე ვარ პარიზი. Where is Paris? Where is აჰა, Paris, Paris. Oh, chill, chill, chill. Okay. ფორმა მეცმევა, ნუ თავის ფერი, ის რა ფერიც აქვთ. რა გინდა? კაი კაციც უყურებს, ე? დაახი. აა, შენც აქ ხარ? აა, ესეც უყურებთ. აუ, რა მაგრად დაგიწვია. თავზე შემავლაგებინე ხელები? ხო. კაი, წავიდა. მე ახლა თან როგორ ვითამაშო და თან როგორ გადავიღო, შანსი არ არის. მომწონს ჰაილაითების ჩასმა. აა, GoPro. GoPro ვიღო. მო მე დავიჭერე თან. აა, ვერ იზამ ორივეს. როგორ არა, შემიძლია. კაი, ჰაილაითში და შიგა და შიგ ჩავსვათ რაღაც. არა, არა, ეგრე რა წესია. კაი, ტელეფონით გადავიღო და ის შტატივი. უბრალოდ ესეა საჭირო. And the attack fizzling out. Went in strongly. ო, ჩემი შეტევ. ცუ ბიჭო, სადაა რო აძლევ პასს ბიჭო, სად გადოჩი? Gnabry. ე, ვინც გოლი გაიტანოს, ვინც გოლი აი ეგრე. არა, ეგრე ვერ გავიტანე. Top quality save. ვერც გაიტან ბიჭო, შე არასწორი. ვერ გავიტან. Played in by Kimmich. ეგრე გონია? Oh, really careless. They might be in. გავუშვი წინ ბიჭო, გავუშვი. მეტი კუთხური ვინც დადეთ დაჯდა ძმებო. And again. აცადა. მეტენცო კუთხურცო ვინც დადეთ. აა ბიჭო, კიდე კუთხური? ხო, კაი, შენგან გადავიდე, წავედით. რატო შეიძლება? ეხა გაჩვენებთ როგორ უნდა ტირილი. ჩემ ტირილი. ეხა გაჩვენებთ ჩემ ტირილს. აჰა, ვინც გაიტანოს, ვინც გაიტანოს. აუ ბიჭო რა რა. კიდე ერთი კუთხოველი. უ ბრეიკდანსები გავაკეთეთ ეს. Bayern can do with this corner kick situation. გოლი. Let's see about the გოლი. delivery. ო! დავატე. No აჰა, degree of difficulty აი, for ეგ the არის. goalkeeper. წავიდა. რამდენია? შენც. So back underway with the lead standing at 2-0. Verratti. Vitor Ferreira. Here's Marquinhos. Marco Asensio. საყო, მაგრამ კედლებს ათამაშებ. Bayern Munich have possession again. აუ ძმა, ორი კაცი თუ მოხვალთ, აბა რას იღებთ? და მე ჩაგიპატკატებ, ორი კაცი არ ვარ, მაგრამ ჩაგიპატკატებ დაგემთხვევ. ტე, პენალი ბიჭო, ე! რა პენალი? როგორ არ არის ყველზე დააბიჯე, რა არ არის? Konrad Laimer. Just have to make ბიჭო, არაო, აზრი ხარ. ვინც გაიტანოს, იმას მოსტყდეს ფეხი. არ გაიტა ეგრე, იფ. შენ აი ეგრე. ნაცვალე. აი ეგრე. Be a PSG throw. აგე რა ავაცილებინე ბიჭო. შენი? ხო. ო, აბა. Just denied by a three-goal lead here, but you just can't see them throwing this one away, can you? რა რატო ლაპარაკობს აი? სო აი მაგის გამო ეხა განიტანე მეცხრე. უჰუ, მიდი, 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 ბიჭო, აკრიფე შენი ლოკო კინაა. ვინ არის ეს ბიჭო? დაარტყი. ჩემ დაცვას მე დაცვალე. აუ, პასი, პასი, პასი. ეგრე, შე ნახე რა, ჯარიმა, ჯარიმაა ძმაო, გეუბნები. ჩემ მართალი სიცილე მემოთება. The commitment to attack is there for all to see. Verratti this time. მიდი, შეყევი შენი. That all day long. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექადეშუბა 83. მადლობა.